მოდი ბატონო დავით, გავაკეთოთ ებრაული საჭმელი. იცი ებრაელები ვინ იყვნენ? კი. ვინ არიან, იცი? იესოც ებრაელი იყო. იესო ქრისტე? ო, ებრაელი იყო. მოციქულებიც ებრაელები იყვნენ. მოკლედ, ებრაელებს აქვთ სპეციფიკური საჭმელი. მოდი ეგრე ვთქვათ, რომ ღრმად არ შევიდეთ ამ იმაში და არ ჭამენ ღორის ხორცს. ამიტომ ჭამენ საქონელს, ცხვარს და იმას რა ქვია, თევზს, საქონელს, ცხვარს, მოკლედ ღორის და ნუ ხა ძაფსაც არ აჭამენ. და ცხოველის ისეთ ნაწილებს არ აჭამენ, რაც არის ფეხი და რაღაც უწმინდელად ითვლება. მოკლედ, კაშირულ საწმელს ეძახიან, ცოტა სხვანაირია. მაგრამ ეხლა გავაკეთოთ ისეთი რაღაცა, ბატონო დავით, რასაც ქვია ყალია. ყალია. ხო, ყალია კეთდება. გაგისინჯავს? ჰა? გაგისინჯავს? ყალია არ გამიკეთებია მართალი გითხრა. გაიკეთები არა, გაგისინჯავს. არა, არც გამისინჯავს. მოდი სახლში შევიდეთ. ისე მოუჭირა ხო იცი ყინო, ჰა? ვანო. შეგენაცვალე რა. აქცია. აი. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ყალიასთვის არის ქოხი დაკეტე რა. ქოხი დაკეტე, გავიყინეთ, ორი წუთით გავედი გარეთ და შემოგვივარდა რა.